და ამ წუთებში გავრცელებული ინფორმაცია ქართულ ბანკში შესაძლოა ეროვნული ბანკის დროებითი ადმინისტრაცია შევიდეს. საქმე ეხება ქართულ ბანკის დროებითი მმართველობის მიერ 4 დეველოპერულ კომპანიასთან 50 მილიონი დოლარის საკრედიტო ხელშეკრულების გაფორმებას, რომლის გაცემის შესაძლებლობაც ბანკს ფიზიკურად არ აქვს. დროებითმა მმართველობამ, რომელიც ბანკში იყო შესული 4 კომპანიას აღნიშნული სესხის გაცემაზე, ხელშეკრულებები პროცედურული ნორმების დარღვევით გაუფორმა. კერძოდ დაირღვა ბანკი ქართულ სესხების გაცემის და ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ბრძანებულები დადგენილი პროცედურული ნორმები. აღნიშნულის მიუხედავად ბანკი ქართულ ვალდებულია 4 კომპანიაზე 50 მილიონი დოლარის სესხი 31 ივლისამდე გასცეს, რისი შესაძლებლობაც ბანკს ფიზიკურად არ აქვს. სესხის გაუცემლობის შემთხვევაში კი დაირღვევა ლიკვიდობის კოეფიციენტი, რის გამოც შესაძლოა ქართულ ბანკში ეროვნული ბანკის დროებითი ადმინისტრაცია შევიდეს.